ერთი კარგი ამბავი გვინდა ახლა. გაგიზია რომ ძალიან საინტერესო გამოფენა იხილა გუშინ დამთვალიერებელმა. ღვინის სასვეებისაგან შექმნილი უნიკალური ქანდაკებები გუშინ რეჟისორმა ირაკლი მახარაძემ გამოფენის სახით აუდიტორიას წარუდგინა. ზურაბ წერეთლის თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში მოყვარული მხატვრის ექსპოზიცია გაიხსნა და მასში ორიგინალური ქანდაკებების გარდა ავტორის მიერ შესრულებული ნახატებიც იყო წარმოდგენილი. Ხელოვანზე მნიშვნელოვანი გავლენა გურიის რაიონმა და მისმა დასავლურ კულტურასთან კავშირმა მოახდინა. ნამუშევრებში წარმოდგენილი იყო როგორც ქალაქების პეიზაჟები, ისე საქართველოს დემოკრატიისთვის მებრძოლ პირთა პორტრეტები. ნახატებში ძირითადად პასტელური ფერები დომინირებს. დაინტერესებული დამთვალიერებელი გამოფენის ხილვას 6 მარტის ჩათვლით შესწრებს. ეს არის უმეტესად გურია და ამერიკა. ამერიკა იმიტომ, რომ გურულები არიან პირველები ფანჯის გამჭრელები დასავლეთში. როდესაც 1992 წელს გურულები პირველად გაიჭრნენ ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქ გამოდიოდნენ შოუებში. ეს არის ძალიან შთამბეჭდავი ყველაფერი, იმიტომ რომ თემატურათაც, შინაარსობრივათაც, ფორმებითაც ყველანაირად არის გამორჩეული და თავისთავად აი ეს მრავალფეროვნება ადამიანს იძულებულს ხდის, რომ თითოეულ ნამუშევარს ჩაუღრმავდეს.